მსოფლიოს ერთგზისა და ევროპის ხუთგზის ჩემპიონი სამბისტი უშანგი კუზანაშვილი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს. როგორც სპორტსმენის განცხადებაშია აღნიშნული პოლიტიკური ზეწოლის მიზეზი ფონდ ქართუს მიერ მისთვის ჩარიცხული პრემიალური თანხა გახდა. კუზანაშვილი აცხადებს, რომ 19 მაისს საქართველოს სახელით კიდევ ერთხელ მოსკოვში იასპარეზა სამბოს ევროპის ჩემპიონატზე და მეხუთედ გახდა ჩემპიონი. ამის შემდეგ დაბრუნდა საქართველოში და დახმარებისთვის პირადად მიმართა ფონდ ქართუს. თხოვნის საფუძველზე ფონდმა 28 მაისს საქველმოქმედო პრემიის სახით პირად ანდარირზე ჩაურიცხა $10,000 ეკვივალენტი თანხა ლარებში. მასა და ფონდ ქართუს შორის ქველმოქმედების შესახებ გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე.